Бюджет, რომელიც ვერეთა 13 წლისათვის არის დაგეგმილი აჭარის განათლების კულტურის და სპორტის სამინისტროს მიერ დეტალურად განიხილა თითქმის ყველა მიმართულება. ჩემი დაინტერესება ამ მხრივ გამოიწვია სტუდენტთა დაფინანსება, გამოიწვია იმ სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოებმა, რომელიც 2013 წლის განმავლობაში უნდა ჩაუტარდეს აჭარის მთელი რეგიონის სკოლებს და პლუს ამასთანავე დაინტერესება გამოიწვია იმ კვალიფიკაციებმა, რომელიც ჯერ კიდევ ეჭქვეშ აყენებს ზოგიერთი პედაგოგის ესე ვთქვათ მიერ ჩატარებულ კვოტილებს ეს მაღალმთიან აჭარას ეხება და პლუს ამას მაინტერესებდა კერძო სკოლებთან დამოკიდებულება როგორი ექნებოდა შემდგომში ჩვენ სამინისტროს და ამასთანავე მნიშვნელოვანი იყო როგორი სახით ითანამშრომლობდა ის არასამთავრობო სექტორთან. ვფიქრობ, რომ ზოგადად მივიღე პასუხები, ახლა რაც შეეხება უფრო დეტალებში, ალბათ ეს უკვე ცალკე შეხვედრების თემა იქნება, სადაც თუ კი რა თქმა უნდა თქვენს დაინტერესდებით, ალბათ უფრო მეტად სიღრმისეულად განვიხილოთ თითოეულ მიმართულებას. 2013 წელი იქნება ის წელი, სადაც ჩვენ დავიწყებთ სხვა ფორმატით, სხვა ინტენსივობით, სხვა мотивацией და სხვა არგუმენტებით მუშაობას კონკრეტული პროექტის, კონკრეტული პროგრამის დაბასა და ну უფრო მეტი პასუხისგებელი ვიქნები ალბათ 2014 წლის ბიუჯეტის დაგეგმირების დროს, ვიდრე ვართ დღეს. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ ჩემისადეთ საკმაოდ კარგი პროექტების და პროგრამების განხორციელებისთვის მივაკლებ ჩვენს მოთხოვნებს. ეს გვევალება ჩვენ და გავაკეთებთ კიდევ. რამდენია ბიუჯეტი? მე მგონი 30 მილიონზე იყო, ხო? არა, თავიდან იყო საუბარი მოთხოვნის 27 მილიონზე, მაგრამ ჩვენ იმის გამო რომ ზოგიერთი პროექტი არ მივიჩნიეთ ბოლომდე არგუმენტირებულად, სხვა აკლდა კონკრეტული ხარჯსაბრიცხვი და ეს თანხები უფრო სურვილის გამოხატული იყო ვიდრე და უშოთ რეალობისა, ნუ შევამცირეთ სადაც 33 მილიონი. რა შეიძლება მეტად არგუმენტირებული ვიყავდეთ თუ რა მიმართულებით იხარჯება თანხები და რა მიმართულებით მიდის? ასევე იყო ახალი პროექტები, რომელიც ჰქონდა ეს იყო საერთაშორისო გამოცდილება სტუდენტებისათვის, იმიტომ რომ დანიშნულოვანია საერთაშორისო გამოცდილება მომავალი თაობისთვის, რა შეიძლება მეტ ცოდნას ასე ვქო და გამოცდილება შემატებს. ასევე იყო ტრენინგ ანის სემინარებში მონაწილე სტუდენტების ხარდაჭერის პროგრამა, რომელიც თანადაფინანსებას თანადაფინანსებით გამოიწვევს, ეს იქნება ჩვენს მიერ დაუშვათ დაფინანსებული რაღაც საკითხებში, რომ მას უზრუნველყოთ მისი დაუშვათ უცხოეთში გამოსტილების მეტი დონის ამახლება. ასევე იყო სპორტის მიმართულებით ორი ახალი პროგრამა, ეს არის ინვენტარიზაციის პროგრამა და მეორე არის დაზგვევის პროგრამა, რომელიც ფიქრობ ეს არის ახალი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს წახალისება, მეტი ხელშეწყობა სპორტის მიმართულებით, რაც შეეხება სპორტს. მასობრივი სპორტის განვითარება მოგეხსენებათ არის პრიორიტეტი და მნიშვნელოვანი, ამიტომ განათლების სამინისტროსთან ერთად ერთი კომპეტენციის პარალელში მოახერხებთ ამ კითხვის მუშაობას. მზად ვართ ნებისმიერ დროს ყველა შეკითხვას გავცე პასუხი და ცალკეულად ვისაუბროთ ამ თემაზე. პირველად არის პირველად წარმოადგენს ეს უკვე საზოგადოებრივი ორგანიზაცია.